არის ცუდი გაგრძელება ნეიმარი, ნახე რა კარგად იცავს ახლა თავს ირაკლი, შვენიერია. რენატო სანჩესი, კარგი პასი, ოპა, რა კარგი იყო პუიზი, მეორე დათმა გო! დათუნა გატანელი გოლის ავტორი! ძალიან კარგი მომენტი მიიღო ერთ მომენტში, იყო დასაწყვეტი, დააგვიანა თითქოს, მაგრამ შემდეგი მოძრაობა კიდე უფრო კარგი იყო და უფრო, ნუ 100%-იანზე გავიდა. შემდეგ ძამბროტა, აბა განხორციელდება. არა, ძალიან კარგად დაიცვა, დაიცვა თავი დათუნა ბერემ, ძალიან კარგად კრუიფი. კრუიფი მის ნაკრებში გადა ერთი ფეხბურთელი ბოკერი, მოახერხა კრუიფმა დარტყმა და მეორე გოლიც გატანა, მოახერხა მატჩის მიწურულს. 2-0. კოუტინომ გადაწერო კანსელოს. კანსელომ ისევ კოუტინომ მოძებნა ძალიან კარგი შეტევა. ზრიალი დარტყმა მესამე გოლი, 3-0. ვინ ითამაშებს უმაღლეს დონეზე გემოებით ბერძნულ სამზარეულოში? აბა ნახოთ, შევარდა აკი და ბერიას დარტყმა! კიდევ უფრო მიუახლოვდა ფინალს დათუნა ბერია. ნეიმარი გატანილი გოლის ავტორი, შესანიშნავად ითამაშა. ეს მოძობა გაკეთდა კრუიფმა მეორე, თუმცა ბაბუ იყო ძალიან კარგი ახლა. აბა ეს ვინ არის? ნეიმარი. კიდევ ერთი მოძობა, კიდევ ერთი დარტყმა, კიდევ ერთი და მეორე გოლის გატანა. მეორე გოლის გატანა მოახერხა ნეიმარით დათუნა ბერიამ. ყოჩახ, ყოჩახ. აბა ნახოთ ერთ-ერთი შეტევა, კიდევ ერთი შეტევა ირაკლის. ნახოთ მარჯვენა ფლანგზე. არა, ეს პასი გასაგებია. ნახტომია საჭირო, ნახტომი გახორციელდა და ერთი ფურცის გა. ყოჩახ, როგორი გოლი გაიტანა ირაკლიმ.